საპროტესტო აქცია გამართა ბათუმში ყოფილ ბავშვთა საავადმყოფოსთან, სარემონტო სამუშაოების მწარმოებლებმა მუშებმა პროტესტის ნიშნად შენობის რეაბილიტაცია შეწყვიტეს. ისინი აცხადებენ, რომ უკვე მესამეთვე კუთვნილი ხელფასები არ აუღიათ. ხელოსნებმა რამდენჯერმე სცადეს სამედიცინო დაწესებულების დირექტორთან გასაუბრება და თანხის აღების ზუსტი ვადის დადგენა, თუმცა ყველა მცდელობა ამაო გამოდგა. გაფიცული მოქალაქეების პრეტენზიებს შეპესე ზუბომშენის ხელმძღვანელმა პასუხი გასცა. მისი თქმით, იქ შეკრებილი პირები არსებულ რეალობას გაზვიადებულად აღწერენ და მათ პრეტენზიები მისთვის მიუღებელია. ის ასევე ამბობს, რომ საავადმყოფოს მისი კომპანიისთვის თანხა ამ დრომდე არ დაურიცხავს. შესაბამისად, ხელქვეითებისთვის ხელფასების გაცემა მისძალებს აღემატება. როგორ პასუხობენ დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის დაცვის ცენტრში გაფიცულებს მათზე, მთავარ გამოშვებაში შემოგთავაზებთ. დედა ჩემი არის ძალიან ცუდად და ხო და ჩვენ მოსული ვიყავით ახლა დაურეკეს გუში 11-ისთვის ვიყავით აქაო, მოსულები იყვნენ აქა. თხოვეთ გველაპარაკა რა, როდის იქნება თანხაო და თანხას დროს ვერ არქმა. ჩვენ სულკან ოჯახებია, ერთი თვია ფაქტიურად გაჩერებული ვართ, აგენი ხელფას არ გვაძლევენ. ჩვენ რა მივიტანოთ ოჯახებში, რა როგორ გამოკვევით ჩვენი ოჯახის წევრები. აგენი გვეუბნებიან, გაჩერდით, სანამ არ დაგირიცხავთ, მაგრამ ჩვენ რა მივიტანოთ ამ დღეს განმავლობაში? სხვაგანაც სამუშაოს ვერ პოულობთ. ხელფასები აღებული აქვთ ნაწილ-ნაწილ. ვინც ცოტა გვიან დაიწყო ხელფას მუშაობა, ხელფასი დაუგვიანდა. არ აქვს ქალბატონო გაკეთებული, რაც დაიწყეთ მუშაობა, მისული არის იმ დონეზე, რომ ველოდებით ჩამორიცხვას, დაწერილია შესრულება, მოვა თანხა და გადაიხდება.